ეთერი ჩავწერო, უფრო სწორად მინდა რომ მიმართვა ჩავწერო ვიდეო, იმიტომ რომ ამ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით ეს დავიწყებული მკვლელი გამოცოცხლდა, ვინ და ბაჩანა ახალაია რა, აი კარგად რო დაგვავიწყდა ვინ არის ერთს რომ მოკლე მეხსიერება აქვს, ბევრს რო გონია, ამ სამაგიეროდ ამას, ამ სოროში შემძვრალ ვირთხას, რომელმაც თავის დანაშაულებზე პასუხი არანაირად არ აგო, დღეს აგერ გამოდის ქართული ოცნების დახმარებით და გვასწავლის ჭკუას და ჭკუას გვარიგებს თუ როგორ უნდა ვიცხოვროთ ქართველმა ერმა, როგორი უნდა იყოს ჩვენი ცხოვრების დღის წესრიგი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მე დედებს არ გავყვები, უბრალოდ მე მინდა რომ ყველას მოუწოდო, ყველა თქვენგანს მოუწოდო და გულახდილად უთხრა ყველას, რომ ადამიანებო, საერთოდ ქაოსში და სიბინძურეში ყველაზე მეტად სარგებლობს ნაზირალა. და ეს ქაოსი საქართველოში ძალიან დიდი ხანი არის დაწყებული და ალბათ არ გაგიკვირდებათ თქვენ თუ ახალაიაც იმ ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი ნაძირალა, რომელიც ჩვენ ერს და ჩვენ შვილებს დაღუპვისკენ მიაქანებდა და ეს ყველაფერი ეხლა ვინ არის ახალაია, მე გადმოცემით ნამდვილად არ ვიცი რა, მე თვითონ ვარ მონაწილე მისი აი ამ პროცესების თანდასწრების, რასაც ის აუბედურებდა და ხონიდა ჩვენ ერს და მე მინდა დღეს რომ ყველას გითხრათ რა, მე ერთ-ერთი მსხვერპლი ვარ მისი მანკიერი ძალაუფლებითი რეჟიმის და მე დეტალურად მინდა ყველას გადმოგცეთ, რომ აი ეს ახალაია, რომელიც დღეს გამოფხიზლდა, კარგად ჩაფუთულია ეს მკვლელი ადამიანმა, რომელმაც უდანაშაულოდ სერგო თეთრაძე მოკლა, პოლკოვნიკი, ძალიან დამსახურებული ადამიანი, აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომის მონაწილე, ავღანეთის ომის მონაწილე, ყველანაირი ბრალის დადასტურების გარეშე წაიყვანეს, გააუპატიურეს და გული გაუსკდა ამ ადამიანს. რაღაცა კოცებმა, აი როგორ იცი, თითქოს ის ყოფილიყოს რა, რადგან ხელისუფლებაში მოვიდნენ ვალდებულება გვაქვს, ჩასვეს, გამოკეტეს იქ ციხეში, სასაცბურე პირობებში, მე ვიტყვი, გამოაზამთრეს და დღეს ჭკუას გვასწავლის, რომ რა, აი თურმე როგორ უნდა იცხოვროს ქართველმა ერმა. აი თქვენ ყველას მინდა რომ გითხრათ, არ მინდა მაინც ეს ვიდეო ლაივი ძალიან დიდი გამოვიდეს, მაგრამ მინდა რომ ეფექტური იყოს ნამდვილად, იმიტომ რომ მძიმე ქართველი ერის ხვედრი, მძიმეა ჩვენი ერის ასეთი მტკივნეული დამოკიდებულება მიმდინარე პროცესებთან და ყველაზე მტკივნეული და მძიმე რა არის, იცი, არავის არ ახსენდება ეს ხალხი სინამდვილეში როგორები იყვნენ და რას გვიშვებოდნენ მთელ ერს. აი მაგალითად მე გავიხსენებ რა, ეს კაცი როგორი იყო ახალაია, ეს იყო ჩვეულებრივი მწამებელი მკვლელი, თავდაცვის მინისტრობის დროს ჩვენ შევხვედრი ვართ ერთმანეთს, მაგრამ თავდაცვის მინისტრი იყო და 2008 წლის ომის დანაშაული, როგორც რიგითმა ოფიცერმა, მე იქ ხო იძულებული გავხდი რომ მელაპარაკა და ვინ იყვნენ იცით თქვენ ეს ჩვეულებრივი კრიმინალები, ურიდიები, შენგელიები, ეს დედამოტყნული ჯიში და ჯილაგები რა, მათი აი სამიგრელო რო ყავთ, მაგათ მოუტყან მე გვარი და ჯიში რა, იქ სამიგრელოში რო ყავთ საახლობლო და მეგობრები, აი ასე იცოდა რა კუთხის და ქვეყნის დაყოფა ამ დედამოტყნულმა რა. და ნაცვლად იმისა სისხლის სამართლის მსვლელობა მიცემოდა ყველაფერს მაშინ რა საშინელებად ჩაიდინეს 2008 წლის ომის დროს. ეს არის რუსებზე სამხედრო საბრძოლო ტექნიკის გადაბარება, პირადი შემადგენლობის გაწირვა და ასე შემდეგ, ძალიან ბევრი დანაშაულები. ესო ამასო ჩემზე თქვა გმირობა გონიაო, ამას რო ამბობსო. შენ ოჯახს შევეცი პირში ახალაია, შენ ხო ეხლა მისმენ და შენი ყლე-ძმა კიდე საღაცა რო იმალება, იქ ბიჭები რო დაცხრილეთ ქალაქის ცენტრში, თქვენი დედა მოტყან. თქვენ ბიჭო ციხეში კი არ უნდა, ციხეში ჯდომა თქვენთვის იყო ბაირამობა რა, ჩვეულებრივი ბაირამობა იყო თქვენთვის ორივე ძმებისთვის ციხეში ჯდომა. მკვლელები კი არა ხართ მარტო, თქვენ ახართ სადიზმით ამის გამხორციელები, სხვა არის, როცა ადამიანს ან მოგერიობის დროს კლავ, ან ომში კლავ და გასაგებია ეს, რა გარკვეული მომენტი გამართლებულია ქრისტიანულადაც და ჰუმანურადაც და სხვა არის, როცა შენი ქვეყნის შვილს ესვრი, ხრიტაო, კლდება, ვიღაცა ბაბი მიწერს რა ხდებაო. რა ხდება ბაბი, ჩემო კარგო, და ის ხდება, რომ ადამიანების მკვლელი ახალაია გამოდის და მორალს გვიკითხავს დღეს. აი რა ხდება? ამაზე მეტი რა უნდა მოხდეს? ამაზე მეტი ვის რა უნდა დაემართოს ქვეყანაში, როცა აი ეს ახალაია, მკვლელი, მწამებელი ბაჩანა ახალაია, ამის გამზდელი დედა მოვტყარ. მოარიდეთ ბავშვები ჩემ ეთერს, იმიტომ დღეს მე ნამდვილად ვერ ვიქნები შვიდი და მწყნარი, ამას უნდა ვაგინო დედის მუტელი და მე ვიცი რომ ახლა აქ ისმენს ბარეური რა და მე მინდა გავიხსენო აი ეს ჩვეულებრივ ის მოვლენები თავდაცვის სამინისტროში რა ხდებოდა მისი მინისტრობის დროს რა და ეს ის ბაჩანა ახალაია, რომელიც სოზარ სუბარის მოადგილედ მუშაობდა სახალხო დამცველის ოფისში. თქვენ წარმოგიდგენიათ რომ ბაჩანა ახალაია თურმე სახალხო დამცველის მოადგილე იყო. ჯერ სოზარ სუბარის მოღალატე დედას შევეცი პირში და მერე აი ამ ახალაიას ჯერ ერთი ცოლშვილი მოუტყან იქ სადაც აყავს და მერე მეორე რა და კიდე ისინი რო არიან ვირთხები დღეს რო არ ჩანან ეს პროჭმეგრელა ტიპები რა, ალა რატო ვამბობ მაგასაც გეტყვით. ჩემ დროს თავდაცვის სამინისტროში სიტუაცია გქონდათ ასე გაყოფილი, იყავი მეგრელი და იყავი ქართველი, სხვა მეტი არ არსებობდა როგორც ასეთი მცნება ახალაიას წყალობით და ნუ მოკლედ რა თქმა უნდა თუ მეგრელი უნდა იყავი პლუს უნდა ყოფილიყავი ახალაიას მეგრელი. იქ სხვა მცნება არ იყო რა და აუცილებლად უნდა გწოდნოდა მეგრული და აუცილებლად უნდა გწოდნოდა კომპიუტერი, რომ კარიერული წინსვლა გაგეცადა და ეს დედა მოტყნული დღეს გამოდის აქ და იმას ლაპარაკობს, რომ ქართველმა ერმა როგორ უნდა იცხოვროს. შენ დედას შევეცი რა მართლა რა და ვინ შენ გაშუქებს და ვინ გაგაშუქებს ნაცმოძრაობის გარდა, ვინ გაგაშუქებს ქართული ოცნების გარდა. აი ამათ ჭირდებით ერთსაც ჩვეულებრივ მოთამაშედ და მეორე ჩვეულებრივ გასათეთრებლად თუ რა. შენთან რომელი ჭკუად მყოფელი გაიიგივებს თავს რა, შენ ისეთი საზიზღარი პერსონა ხარ, შენი დედა მოვტყან, შენი შემქმნელის დედა შევეცი და მართლა შენი მხარდამჭერის დედა მოვტყან, შენ სააკაშვილის გვერდზე რო ალპები, ის სააკაშვილი რას ლპება, კაცო, წამოწოლილია რეზბალნიცაზე, ყვერებში იმას უბერავენ, რა ქვია, შეიხებს რომ პალმის რტოს უბერავდნენ, აიმე და ვინმეს რამე არ შეცივდეს და ხან ერთი ხარჭა აკითხავს მოტყნული და ხან მეორე ხარჭა აკითხავს, აბა რამე ცუდად ხო არა აქ და ჩემი მეგობრები, თქვენ დედა მოტყნულებო რა, 2008 წლის გმირები ეს ბიჭები მართლა რა, ვინც დაიჭირეთ იქ ზოგი წლები რო გყავდათ ჩაჯენილი, მაგალითად ლევან კობაიძე რა, დღევანდელი პროჭული რეჟიმის მიერ ვინც არის დევნილი, ხო, აი იმას შეეკითხეთ ერთი რა მდგომარეობაში ყავდათ ციხეში რა, ახალაიასნაირ მდგომარეობაში ყავდათ ციხეში თუ სააკაშვილისნაირ მდგომარეობაში ყავდათ ციხეში, ყველას ვეკითხები. ახლა ვინც ახართ, სადა ხართ ბიჭო, სადა ხართ ის ახლები რო ხართ ისინი პროჭებად რო მარტივ მომრავლებად რო დაიშალეთ რა, მცხნერის ასკოლკებივით ის ნიკა გვარამია და მელია რო გამოდის და ერთმანეთს რო ეჯიბრებიან ერთმანეთში ვინ დანიშნა თანამდებობაზე და თქვენი შექმნილი სახელმწიფო მოვტყან, თქვენ დედა თქვენ შექმნით თქვენი ბიუჯეტი და ძაარცვეთ მერე ქვეყანა თუ არა, თქვენ რა ის სახელმწიფო შემქმნელი იყავით, თქვენი დედა მოვტყან, თქვენ ინსტრუქციებით გაგაკეთეს, იმიტომ რომ ვიღაცას ჭირდებოდა რომ იმ ადგილზე ყოფილიყო ნეიტრალური ზონა და შემდეგ ამ ნეიტრალურ ზონას იყენებდნენ თავის ინტერესებში დიდი სახელმწიფოები და ისი დამგეგმავია ნიკა გვარამია, ისი დამგეგმავია დედამოტყნული მელია და რისი დამგეგმავი და გამკეთებელი იყო სააკაშვილი. ჩვეულებრივი ნარკომანები, ეგენი არიან ყველა ნარკომანები, ყველა დამოკიდებულები, ან ყველა მეტრაკეები რა და დიდ სისტემებს ჭირდებათ რა, თავის ინტერესებში ყავდეთ ესეთი კომპრომეტირებული ადამიანი და ვინც არ იყო კომპრომეტირებული, აი გამსახურდიას და იმის ჩათვლით, რა ქვია, კოსტავას ჩათვლით ყველა მოკლეს. ყველა მოკლეს. თქვენ თუ გონიათ რამე განსხვავებული აზრი ექნება და განსხვავებული მიდგომა იქნება სხვა სახელმწიფოს რუსეთის გარდა რა, ჩვეულებრივ ყველა დიდი იმპერია, რომელსაც სურს რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე გაატაროს მისი ინტერესები, ყოველთვის ექნება ესეთი მიდგომა, მძიმე მიდგომები, ყოველთვის მოუნდება ჩვენ ხელისუფლებაში ეყოლოს ადამიანები მისი გავლენის და დაჭერილი ყავდეს ყურით. აი ეს არის რეალობა და ესენი ვისი დაჭერილები იყვნენ ახლა ყურით, მაგაზე ლაპარაკს არ გავაქვს, ჩემთვის სულ ერთია. ვისი დაჭერილი იქნება? გინდა ამერიკის დაჭერილი იყოს ყურით, გინდა რუსეთის დაჭერილი იყოს ყურით, გინდა გერმანიის, გინდა ზიმბაბვეს, გინდა ხიდაშელს, აღარ რომელიღაც აზიურმა ქვეყანამ რო ჩაურიცხა ეხა მილიონები, თუ გინდა მაგათი დაჭერილი იყოს, ჩემო, სულ ერთ ადგილზე მახატია აგე და რატომ მახატია, იცით? იმიტომ რომ თემაში სადაც არ ტრიალებს ქართული ფული, იქ არა ქართული ინტერესი რა. და ამას ის რომ გამოძრო, ახლა რომ გამოყვა, მაგასაც განუმარტავ რა ამ რუსულ კანონებთან დაკავშირებით, ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონებთან დაკავშირებით რა. ახლა განუმარტავ მაგას. ეხლა რომ გამოყვა, აი ამ იმას გაჭრილ არხს რომ გამოყვა, რომ თითქოს საზოგადოების ცნობიერებაზე, ჯერ იმ აქციაზე იქ ვინც დგას, მაგას მართავს ნაციონალური მოძრაობა და ასე მოხდება ყოველთვის მანამდე სანამ ნიკა გვარამიები, პირველი არხები, რუსთავი ორები და ეს პროჭები დაიწყებენ მაგის გაშუქებას, ყოველთვის ამ ეგრეთ წოდებული პროტესტის სათავეში იქნება ნაციონალური მოძრაობა და მეტი არა, ვინ ჩემი ყლე არის ის ალეკო ელისაშვილი, მე მაგის დედა მოვტყარ. მაგას თუ პროტესტის რამე გრძნობა აწუხებს, დატოვოს თავისი მანდატი და თქვას რომ მე ვსვე აღარა ვარ პარლამენტარი, მე აქ არაფერი არ მესაქმება და გადგეს და გამოვიდეს. იქ რატო არ გამოდის პარლამენტიდან? მა არ გამოვა პარლამენტი, რატო იცი? ის იგროკია, იმან უნდა ითამაშოს, მორჩა, რო შეეკითხო პროევროპული მიმართულებების ადამიანია, კი ასეთი გაგებით ახალაიაც იყო, აგერ სახალხო დამცველის უფროსის მოადგილე, მაგრამ დღევანდელი რატო არ ლაპარაკობს იმაზე, მისი უფროსი რო იყოს ოზარსობარი, დღეს რო ამ ეგრეთ წოდებული კანონის შემომღები არის, ზუსტად ამ კანონის შემომღებია, როგორ შეფობდა, როგორ აძლებდა დავალებებს ახალაიას. ჩვენ ქართველ ხალხს ძალიან ბევრი რამე გვეშლება რა, გვეშლება ვინ არის. რომელ კანონზეა ლაპარაკი, პლატონის არ იყოს რა, შავქვათ მინდა კანონები როცა ხელისუფლებაში ნაძრელები მიზიანო. არ არის ეს ასე, არ არის ჩვენი მდგომარეობა ესეთი მძიმე? როგორ არ არის? ჩვენ უბრალოდ ჩვენი დანახვა არ გვინდა, ამისი ჩახედვა არ გვინდა ყველაფერზე ამ ამაზე თვალებში და ეს არის, ამას მივყავართ ჩვენ ტოტალურ დაღუპვამდე, ხალხო. ტოტალურ დაღუპვამდე მივყავართ ამას. მე დღეს გამოვედი სპეციალურად გარეთ, მინდა ამათ მინდა ვაგინო, აი ამათ უნდა ვაგინო, იმიტომ რომ პროსტო სხვანაირად არ შემიძლია, აქ ავდგავარ და სხვაგვარად არ ძალმიც რა. გვარამია დედამოთხნული პარლამენტის წინაშე რო დადგა და იქ რო პოზიორობს და აქ ავდგავარ და სხვაგვარად არ ძალმიც. ჭაბუამი რეჯიბის სიტყვებს რო იმეორებს დათუთაშხიადან, შენი დედამოვტყან შენი და შენი პარტიული მეგობრების, თქვენ რა სახელმწიფო უნდა ვინ მიცა ქართველ ერს მაგალითად იმის ვალდებულება, რომ სამარადმჟამო თქვენ იყოთ ხელისუფლებაში, ბიჭო. ან სააკაშვილი იყოს მარადიული პრეზიდენტი. ივანიშვილზე და იმაზე, იმ დედამოტყულ მდინარაძეზე არაფერს არ ვამბობ, მდინარაძეს თქვენი სისტემის წევრი იყო. მდინარაძე იყო თქვენი სისტემის პროკურორი, ადეიშვილის პროკურორი იყო. თქვენ ერთმანეთს უსწორდებთ, თქვენ ერთმანეთში ხართ გრიზლია. რისი გამკეთებელი ხართ თქვენ, ვისი დამხმარე ხართ თქვენ ქართველი ერის დამხმარე ხართ და თქვენ ქართველი ხალხის დამხმარე ხართ. ტყუილია ეს სიცრუე, ეს სრული სიცრუეა, თქვენ არა ხართ ქართველი ერის დამხმარე. თქვენ ახართ ჩვეულებრივი მოღალატეები, მტრები ქართველი ერის. და სანამდე თქვენ არ დასრულდებით, მანამდე არ იქნება არაფერი. მე არ გავაჩერებ ამაზე დიალოგს. რა თქმა უნდა არ გავაჩერებ ამაზე დიალოგს, რა თქმა უნდა, სანამ ეს პირსისხლიანი მკვლელი ჯერ ერთი ქართველ კაცს რო ღირსება წართმეული არ კონდეს რა და ქართველ კაცს რო ზუსტად ის შეგრძნებები გქონდეს, რომელი ისტორიული მემკვიდრეობითი მორალური ვალდებულებებიც აქვს. რატო უნდა იყოს ახალაია ცოცხალი, რატო უნდა იყოს რატო იყოს როლანდ ახალაია ცოცხალი, ბაჩუ ახალაია ცოცხალი? ეგენი უნდა ანაყოფიერებდნენ ქართულ მიწას თავიანთი სხეულებით, ამათი დედა შევეცი. ეს რო ასე მომხდარიყო, გაცილებით სხვანაირი დამოკიდებულება იქნებოდა კანონთან და წესრიგთან. არ არის ესეთი დამოკიდებულება, არ შეიძლება იყოს, რატო? იმიტომ არ შეიძლება იყოს, რომ საქართველოს წესრიგი და კანონი არ არის. ვიღაცა ხო უნდა გამოვიდეს ტრიბუნიდან და თქვას, აი მაგალითად მდინარაძე რა, რა ცუდია ნაციონალური მოძრაობა, ეს უნდა თქვას ყოფილმა წევრმა. ვოლსკი უნდა გამოვიდეს ყოფილი ჩათელახი ნარკომანი დედამოტყნული ნაცების დროს მინისტრის მოადგილე, ესეც ეს ნაბოზვარის ამის დედის პირი მოვტყან. ხო უნდა თქვას რა ცუდია ნაციონალური მოძრაობა, აბა თქვენ ბიჭო რამე ხო არ გეშლებათ მაგ ქოცების პროპაგანდონებო, შალვა რამიშვილებო და სხვა ესე პედოფილებო თქვენი დედის მუტელი მოვტყან თქვენ ბიჭო ხაღზე რო გაიშვერთ ხელს და იმას ილაპარაკებთ ვინ ვინაა და როგორია და რანაირია თქვენ თქვენი თავები ხო არ გავიწყდებათ როგორებია რისი უნდა მეშინოდეს გამოდით ერთი მაკედან ან ნაცებიდან ან ქოცებიდან ამდენ ლაივს უწერ და ამდენი მიმართულება მაქვს და შექმნილი მაქვს ეგ ონლაინ იმპერია და ვლაპარაკობ ამ სიმართლეს მე არავისი არ მეშინია და არც როლებს არ ვთამაშობ. რომელი იტყვით თქვენგანი რა ქონება მომიხვეჭია, მომიპარია, შემიძინია ქართველი ერის და ბიუჯეტის ხარჯზე თუ რატო არ უნდა მქონდეს მე საუბრის უფლება ამ სიმართლეს რაც გამაჩნია? არ გსიამოვნებთ? ხომ არ გაწუხებთ? ბოდიში ხომ არ მოგიხადოთ თქვენი დედები მოვტყან თქვენი. აი გამოვიდეს, რომელი თქვენგანი გამოვა? თქვენ ბიჭო, თქვენ მოთამაშეებს ქმნიდით მთელი ამ ხნის განმავლობაში. თქვენ მთელი კოლექტიური ნაციონალური მოძრაობა, მაგრამ ხო არსებობს რაღაცა ზღვარი ადამიანმა, აი ამას თუ ადამიანი ქვია ამ ცხოველს, ამ ახალაიას რა, ეხლა რომ გამოძრა იმიდან სოროდან. უპატიოსნესი კაცი, მე ვიცნობდი კაცო სერგო თეთრაძეს, როგორ მოკლა. და ახლა პატარა მაგალითს მოვიყვან, მაგაზე რა დამართეს სერგო თეთრაძეს. წაიყვანეს გდანის ციხეში, გაუპატიურეს, აწამეს და მოკლეს. გაგიმარჯოს გაბრიელ. მივესალმები ყველას და ჩემი თხოვნაა ყველამ გამოიწერეთ ეს არხი და გაავრცელეთ, ანახეთ თქვენ მეგობრებს. და მერე როგორ რა უქნეს, იცი, გახერხეს კაცი, შუაში ნახერხი ჩაყარეს მუცელში, ამოუკერეს და ისე დაუგდეს თავის წონშვილს. და ეს გამოდის ახალ დღეს და იმას ლაპარაკობს, რომ როგორი უნდა იყოს ქართველი ერის ყოფა და ცხოვრება. ახალაია, შენი ოჯახის თითო წევრი მოვტყან, შენი დედა მოვტყან. შენ საცოცხლებელი ერთი დღით არ იყო. აი ეს ბიჭები, აჭარელი ბიჭები რომ დახვრიტეთ იმაში, რა ქვია, ისანში. იმის მამაზე დღემდე რა პასუხი გაქვთ? რა პასუხი აქვს ამ ხელა სახელმწიფოს მიცემული? რა მკვლელი ახალაიას ძმა ვერ ნახეს ის დედა მოტყნო და თურმე ვერ ნახეს, გამიგე? მაგრამ აბა ვინმე შეეხოს ბერა ივანიშვილს, აბა ვინმე შეეხოს ივანიშვილს ან ივანიშვილის ქვე რაღაცა ნაკადის ტრაკის გამწვენს ან ტუალეტის გამტანს რა მოხდება? ხო გეთანხმები. მადლობა რომ მეთანხმები ჩემო ჯიგარო. მადლობა, მაგრამ ეს თანხმობა არ არის საჭირო საქმა რომ მარტო. ჩვენ ქართველმა ერმა ამათ უნდა გამოუტანოთ ლინჩის წესით განაჩენი ამ დედამოტყნოლებს. ვინ არიან ბიჭო, რა თესლით ნაკეთები არიან ეს აზიზღარი არსებები. თქვენ უნდა გენახათ რა უნდა ვქნათ, აი რა უნდა ვქნათ გეტყვი რა. აი მიწერს კომენტარს და უნდა უპასუხო აუცილებლად რა. უნდა წამოვდგეთ ფეხზე ყველას გარეშე და ჩვენი საკეთებელი უნდა გავაკეთოთ რა. როგორც გინდა ისე გამიგეთ და შეიძლება მე მოწოდებას არ ვაკეთებ ნამდვილად, მაგრამ იმიტომ რომ იმის კი არ მეშინია რომ ხო, იმის კი არ მეშინია აი მოწოდება დასჯა ზურყლეზე მახატია რისი უნდა მეშინოდეს, წიხლით უვარდებოდი ამათ სამინისტროებში და იმაში და იმის არ მეშინოდა. უბრალოდ რას ვიტყვი, იცი, ფორმა უნდა მივცეთ სწორი ამ ყველაფერს. იტალიელებმა აგერ თავის დროზე არასახელმწიფოებრივად შექმნეს მაფია, კოზა ნოსტრა, აი რა არის კოზა ნოსტრა? ჩვენი საქმეს ნიშნავს იტალიურიდან რო თარგმნო. ჩვენ საქმეს ნიშნავს. საქართველოს იმათ თუ ქონდათ კრიმინალებს იმხელა გაგება, რომ ერთიანობა მოეპოვებიან, ერთს არ უნდა გაგვაჩნდეს იმხელა გაგება, რომ ჩვენი საქმე სხვისი საქმე არ გახდეს. უნდა გავერთიანდეთ და დედა უნდა მოუტყნათ, თუ საჭირო გახდება ჩვენზე უნდა აიღოს ქართველმა კაცმა უნდა აიღოს საკუთარ თავზე კანონისა და სამართლის აღსრულება, როდესაც ქვეყანაში მურუსიძე ყავს მოსამართლე, როდესაც ქვეყანაში 2,800,000 ემიგრანტი ყავს უკვე გასული და 800,000 კაცი ყავს ქმედითუნარიანი დარჩენილი და მკვლელი ახალაია გამოდის იმას და გიმტკიცებს თუ რა არის შენთვის უკეთესი, შენ უნდა აიღო ნებისმიერმა, შენ თქვენგანმა უნდა აიღოს მისი წილი პასუხისმგებლობა თავზე. ლინჩის წესით უნდა დაიწყოს ამათი გასამართლება ქვეყანაში. დედის ტყნა და მერე რა მოხდება, იცი, გამოვლიან ნაცები და ქოცებს დაუჭერენ მხარს. თუ ასეთი სწორი სამართლებრივი გაგებით წავიდა პროცესები, ესენი გახდებიან ერთნი. ჯერ ხო ისედაც ერთნი არიან, მაგრამ საბოლოო ჯამში ესენი გახდებიან ერთნი. მე თქვენ გაჯერებთ ამას. აი რა უნდა იყოს. სალამი მეგობარო, მოგესალმები. კი ბატონო, თქვენ თუ გონიათ რომ მართალს ვიძახი, ეს თქვენი აზრია, მეც ასე მგონია და ბევრს გონია სამწუხაროდ ასე. და ესე რომ განხორციელდება ქვეყანაში რო დაიბადება იდეა იმისი, რომ არავის არაფერი არ შეჩემ. ჯერ მართლა მიკვირს ამის დედავატილე რა. მართლა მიკვირს ის, რომ ამხელა ქვეყანაში როგორ ამდენი კაცი გააუბედურეს რა, ამდენი კაცი მოკლეს და მოსპეს, როგორ არავის არ გაუჩნდა იმის სურვილი მისულიყო და ამ ახალაიებთან მიმართებაში თავისი წესრიგი დაემყარებია რა. თავისი წესრიგი და ეროვნული გმირი იქნება ჩვეულებრივ, ვინც სააკაშვილის პრობლემას გადაწყვიტავს ქვეყანაში და ვინც ახალაიას პრობლემას გადაწყვიტავს ქვეყანაში. მე ვამბობ ამას, იმიტომ რომ აქამდე აი კაცობის ნატამალი ღირსეულად წაგვართვეს ჩვენ ერიშვილებს, ქართველებს და ალბათ ეშინოდათ მაგისი, რომ ჩვენი მოძრაობის დროს ნებისმიერი ვინც ვიყავით, ბიჭები, ჩვენში არ დაბადებულიყო ეს თემა. მიუხედავად იმისა, მე გულახდილად გეტყვით, ჩემზე განახორციელეს ქოცებმა თავდასხმა, დევნა, მე თავი შევიკავე მათთვის, ფიზიკურად ხელი დამებრუნებია. მე თქვენ გეუბნებით ამას, რომ ამათ აწუხებდათ ისეთი ვიტალური მომენტები, ვაი თუ ამათმა გადაწყვიტეს ისეთი მოძრაობის დაწყება, რომ ჩვენ ყოფნა არ ყოფნის ეგზისტენციალური საფრთხე დაგვიდგეს ქვეყანაში და ამან მიიღოს მასიური სახე, ქვეყნის გადარჩენის სახე მიიღოს. გადასარჩენია ქვეყანა, ფიზიკურად არის საბრძოლია ამ ქვეყნისთვის. საბრძოლია სიტყვით, ხელით, იარაღით, ყველაფრით საბრძოლია. ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებელი გა, ჩვენი ქვეყანა იმყოფება ყველაზე დიდ მონობაში. იმაზე დიდ მონობაში იმყოფება ჩვენი ერი და ჩვენი ქვეყანა, ვიდრე მერაბ კოსტავამ და ზვიად გამსახურდიამ ის იხსნა საბჭოთა კავშირიდან. გეუბნებით ამას გულახდილად. მამაჩემი იყო ეროვნული მოძრაობის წევრი, მამაჩემი დაჭერილი იყო ანტისაბჭოთა ლიტერატურის გავრცელებისთვის. ინვალიდი კაც, პირველი ჯგუფის ინვალიდი კაც, იმას არ შეშილია. იმას იმიტომ კი არ ვამბობ, რომ მამაჩემი იყო. სიმართლეს ვამბობ ამას და არ მეშინია, რა თქმა უნდა, ამის თქმა. და დაჭერილი იყო ამის გულისთვის და ინვალიდ კაცს თუ ქონდა პასუხისმგებლობა იმისი, რომ წიგნი გადაეტანა, აი მაგალითად გეტყვით რა წიგნი იყო რა, კიტაბ უაჩიძის შავი წიგნი აკრძალული იყო საბჭოთა კავშირის დროს და კგბ ჩვეულებრივ ვისაც ამას უნახავდა სახლში რეპრესიებს მართავდა და ამ წიგნის გამვრცელებელს იჭერდა ჩვეულებრივ რა. კიტაბ უაჩიძე მეგობარი იყო მამაჩემის მწერალი, ვინც არ იცის, ეხლა მისი პრობლემაა საქართველოში ეროვნული ღირსებებით ცხოვრება ხდება პრობლემა და აგერ თურქული ტელევიზიებიდან გადმოცემენ იმას, როგორ ბოზდება ქართველი კაცი და ქართველი ქალი. ეს ამათი დღის წესრიგია, თვითონ თავშალებით ადიან ეს დედამოთხოვნები და მის ტრადიციებს არ ღალატობენ, ეს უამრავი თუ რა არის კაცო, მასე ყველას ვერ გვეყვები, თურქეთი დიდი ქვეყანა და ჩვენთან გვაბოზებენ ეს დედამოთხოვნები რა. ჩვენი რელიგიის და რწმენის სარწმუნოების წინააღმდეგ მივყავართ და რომელ კანონებზე არის ლაპარაკი? რომელ კანონზეა ლაპარაკი, როდესაც აი მარტო ის კმარა კანონად უკანონობის, ნუ როგორ გითხრათ ახლა სიმაღლეთ, როცა ახალაია გამოგდის ქვეყანაში და გიძახის, რომ ისა როგორ უნდა მოიქცე. ვაი რო არა ვარ სადმე ახლოში, სადაც ეს ბინადრობს. სხვა კი არ მჭირდება, ვაი რო ხელი არ მიმიწვდება ამ ყველაფერს, თუ რასაც ვიზამდი ეგ უკვე მე ვიცი რა. და ვილოცებ იმისთვის, რომ ოდესმე აი ახალაია სადმე გადამეყაროს. ეს ბაჩუ ახალაია. დავაჩოქებ და დედას მოუტყნავ. მე გაძლევ თქვენ ამის პირობას. დავით ნემსაძეს თუ სადმე ეს გადაეყარა გზაზე, მე ამის გამკეთებელი ვარ. და წერტილი, მე აქ არ განვავრცობ ამ თემას, მაგრამ თქვენ, ვინც მეზობლად ვისაც ცხოვრობთ, თქვენ, ვინც იცით რა შვება და სადაც იმალება ეს დედამოთხნული, ახლა არ ვიცი სად იმალება. როგორც მე მაქვს ინფორმაცია, მათ შორის გერმანიაში დარბის და რატომღაც მფარველობენ იქ, როგორც მაქვს ინფორმაცია ქართული ოცნების ყოფილი კერა და სერიოზული კორუმპატორები, აი იზორიას ჩავთვლით, იმიტომ იზორია იქ ელჩა და იზორია ახალაია თქვენი გვაროვნული წყობა მოვტყან, მე თქვენი დედა შევეცი, თქვენი ფეოდალიზმი. თქვენ კიდე ერთხელ და სამუდამოდ გამოსაშიფრი იქნებით რა და გამოსაშანთები იქნებით მთელი თქვენი ოჯახებით და კლანებით. მანამდე ჩემ ქვეყანას არაფერი არ ეშველება, სანამ თქვენ არ დასრულდებით. ხო და ახლა რაც შეეხება ამ აჟიოტაჟს, მოკლედ ვიტყვი აგერ ამ ეგრეთ წოდებულ რუსულ კანონს, რატო არ არის ჩემთვის ზოგადად ეს კანონი მისაღები? მაგას გეტყვით რა. და რატომ შეიძლება იყოს დამაგვარი კანონი მისაღები, აი ფორმით როგორიც არის ამერიკაში, საფრანგეთში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. იქ იმ ქვეყნებში, რომლებსაც ესენი აპელირებენ ამ კანონებთან მიმართებაში, ყველა სტრუქტურას აქვს მისი ფუნქცია მოვალეობითი პასუხისმგებლობა. და საქართველოში ვისი ვისაშია, არავინ არ იცის. მე წავიკითხე ეს კანონი და გულახდილად გეტყვით, აი რას არ მივესალმები მაგალითად რა. შეუძლია იუსტიციის სახლის თანამშრომელს შემოვიდეს ორგანიზაციაში, ნებისმიერაც არ უნდა იყოს და აი ორგანიზაციის წევრის კომპიუტერი გახსნას და წაიკითხოს მიმოწერა ვის წერს, რას წერს, რატო წერს და რანაირად წერს. ეხლა რუსული კანონია რო იძახიან, რუსეთში ესეთი რაღაცა არ ხდება. რუსეთში ესეთი დონის ჩარევა თუ მოხდება, მე იმიტომ კი არა რომ ვამართლებ იქაურ ტირანიას, არა, უბრალოდ სწორი შეფარდებისთვის გეტყვით რა. იქ ისეთი რაღაცა თუ მოხდება, თუ ჩასარევია ერევა სახელმწიფო უშიშროების სამსახურები. ასე არის მათი კანონის მიხედვით. ასე არის ამერიკაშიც, ასე არის საფრანგეთშიც, ასე არის გერმანიაშიც, ასე არის ყველგან, სადაც სახელმწიფო ხედავს საფრთხეს მისი საზოგადოების წინააღმდეგ და საქართველოში ეს უნდა გააკეთოს თურმე უშიშროების თანამშრომელმა კი არა, ეს უნდა გააკეთოს თურმე იუსტიციის სახლის თანამშრომელმა. როგორ მივესალმო ამას მე როგორც პროფესიონალი სამხედრო, როგორც მივესალმო ადამიანი, რომელიც უსაფრთხოების ასე ვიტყოდი რა, აზრზეა, არაფერს მე არ ვიბრალებ. ეს არ არის ნორმალური სუბორდინაციული წყობა, თუნდაც უწყებრივი მიმართულებით, თუ გინდა ინსპექტირებას და რასაც გინდა ეს ყველაფერი დაუქვემდებარე. ჩემთვის არის მარტო ამიტომ მიუღებელი ეს კანონი, იმიტომ რომ თუ კონტროლის მექანიზმი დგება საზოგადოების საფრთხეებიდან გამომდინარე, ამ შემთხვევაში უშიშროებას უნდა ჰქონდეს ეს ფუნქცია და დაიწყოს გამოძიება პროკურატურის ზედამხედველთან ერთად. აი ესე უნდა მოხდეს ეს კანონი, ასეთ რაღაცას ცნობს და ამათ ვერ გაუგეთ, ჯერ ბიჭო კანონებს წერენ ფურცელ ნახევარი, ორი გვერდი, სამი გვერდი, შევთხარე დედა თქვენს ეს კანონი. მდინარაძეს რო დაჭირდა ტრაკის გამოსახუცად. რა კანონი, ჯერ რომელ კანონზეა ლაპარაკი, საზოგადოებაში გაიტანეთ, ბიჭო, ხალხში გაიტანეთ, ვინმეს დაადგით, ანახეთ, თუ რატო უნდა ქონდეს ამას კანონის სახე? რა ილუზიაა ისეთი, რომ ამას კანონის სახელი ერქვას? ეს არ არის კანონი. ეს არის კომპრომიტაციის ელემენტი, ასე მინდა, ასე გავაკეთებ. და მერე ადგება და ვიღაცა ყლიშვილი გამოვა და იტყვის, რომ შენ ამასთან არ მიწერა, ისედაც შეუძლიათ ეს გააკეთონ. ისედაც შეუძლიათ გააკეთონ. მაგრამ ეშინიათ, ეს არ მოხდეს უშიშროების სამსახურების სახელით და ამიტომ უნდა გამოვიდეს ვიღაცა გასტუკიანი ყლე იუსტიციის სახლიდან, უშიშროების დავალებით შევიდეს ვიღაცის ორგანიზაციაში და თქვას, რომ აი შენ ახარ იმის აგენტი, შენ ახარ ამის აგენტი, შენ იმის პროჭი ხარ, ამის პროჭი ხარ, რომელიც წინასწარ იციან, ვინ ვისი ტრაგედია და ვინ ვისი პროჭია. თუ არა, ამდენი წელია 2016, 2017, 18, 19 წელი საქართველოში ვიცხოვრე როგორც ორგანიზაციის პრეზიდენტმა, თავმჯდომარე, ასე ვიტყოდი, ხო? და გულახდილად გეუბნებით რას, იცი? მე აკაციშვილი შემოსვლის არ მეშინოდა ჩემ ორგანიზაციაში, იმიტომ არ მეშინოდა. იმიტომ რომ ჩემს ორგანიზაციაში დაფინანსება, განა იმას კი არ ვიტყოდი, რომ არ მინდოდა, როგორ არ მინდოდა, ელემენტარული 20 და 30 თეთრი არ ქონდათ ბიჭებს, რო ეყიდათ ავტობუსის ფული პროკურატურამდე წასულიყვნენ, საჩივრები დაეწერათ ამ დედამოთხოვნებისთვის, ამგენისთვის. თუ იწერებოდა, თუ მიდიოდნენ ფეხით, რა შედეგი ეძლეოდა დღემდე. რთულია ამ ყველაფერზე ლაპარაკი, მარტივი არ არის, რა თქმა უნდა რა. ვინ მოგცემდა ჩვენ დაფინანსებას? ვინ? ქართული ჯარის გაძლიერებას რო ვითხოვდით? საზოგადოების ფსიქოლოგიურ დაცვას რო ვითხოვდით? დემოკრატიულ ჩართულობას რო ვითხოვდით პარლამენტში და ოპონირებას ამას? ვინ მოგცემდა ბიჭო ჩვენ ამის უფლებას? დაფინანსებას მოგცემდნენ კი არა და ფეხი როგორ გამოეკრათა, ხიზირში როგორ ფსამდით, იმას ითვლიდნენ ეს დედამოწყნულები ეგენი. ქართული ოცნება. ქართული ოცნება ამათი დედა შევეცი, ესენი თუ ვინმეს გგონიათ ნაციონალურ მოძრაობაზე რამით უკეთესია, ძალიან მაგარი ცდებით, მაგრამ დღეს იმ ეგრეთ წოდებულ მიტინგებზე იქ რაც ხდება, ესე არ ხდება. ქვეყნისთვის სასარგებლო რაღაცების გადაწყვეტა და გაკეთება. ვინ არის ამ ყველაფრის სათავეში? რატო უყურებ ნიკა გვარამიას? ნიკა გვარამიას დედას არ შევეცი, პროკურორი არ იყო? იმის უფროსი არ იყო დღეს ხელი როგორ უტყლაშუნეს თავში იმ დედა მოტყუნს მდინარაძის? ჯერ მაგი და მერე ადეიშვილი? რომელი ევროპა? აქედან მინდა უთხრა კიდე იმას, რა ქვია, ელისაშვილს, კაი ბიჭად რომ მოაქვს თავი, მაგ დედა მოტყნოს და ვითომ ევროპის გულისთვის საკუთარ დედას რო ტყნავს აერში. შენი დიშვილი რო შეტენე იქ შენ თანაპარტიელთან ქართულ ოცნებასთან კოლაბორაციონიზმში რო გახადე ისა რა ქვია სახალხო დამცველი. ეს ევროპული ქმედება იყო შენ დედა მოტყნულო. საცემი კი არა ხარ, დედა გაქვს მოსატყნავე იმითი რა ქვია დოპლერის მეთოდით, მაგრამ შენ კაცი მითხარი. რომელიც ფიზიკურად კი სიტყვიერად ვინც აგისრულებს იმას, რასაც მე ვლაპარაკობ, კაცი არ მოიძებნა შენი ირგვლივ იმ პარლამენტში ტრაქს რო ათამაშებ, ვინმემ დაგისვა შენ ეს შეკითხვა. შენ არა, შენ მაგას არ უყავს, შენ ყოფილ იმას რა ქვია, ყოფილს რო მე ერთად რო მღერით და ცეკვავთ და დინარაძე არ იყო ის რომ მღეროდა, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას, გული გაუპოს დანამამ და რაღაც ყლეობები. თქვენ ერთად აგერ კამერების წინ ხოცავთ ერთმანეთს და მერე მიდიხართ და იძახით რომ გული გაუპოს დანამამ, ვინ ჩვენზე ცუდი რამე თქვას. ეგრეა. ძალაუფლება არ გყოფნით და ეხლა იწყებლებით კიდევაც თქვენი დედა შევეცი. კიდე ერთხელ გულახდილად გეტყვით და მოგიწოდებთ ყველას, რომ ქაოსი ქვეყანაში მიდის, უდაოდ მიდის, მაგას ვერავინ ვერ დამალავს და ეს არის დებუში და მე არ ვიცი ეხლა რა დონის იმაზე იმყოფებიან, მაგრამ მე არ გამოვრიცხავ, რომ ამათმა მუხტის ასაწევად დაიწყო სისხლის ღრა. ის იარაღი, რომელიც 2008 წელს ჩვენ მოგპარეს, ჯარისკაცებს და ოფიცრებს მოგპარეს ამ დედამოტყნულება ახალაიებმა და მისმა მოდგმამ, ამათი დედა შევეცი, კეზერაშვილებმა და ამ ნაბოზრებმა საბრძოლო მასალა ჩვენ ოფიცრებს და ჯარისკაცებს მოგპარეს და ჩამარხეს მიწაში. და ახლა მოიღებენ აგერ რა მიწიდან და გამოიყენებენ ქართველი ხალხის და ერის წინააღმდეგ. თქვენ რა გონიათ? ეს ლევანა გაბუნიები, ეს მასტერები, ეს სხვა დედამოტყნულები, აბა თქვენ რა გონიათ? იგენი რას ემსახურებოდნენ? და რომელიმეს გააქვთ ილუზია, რომ ესენი ციხეში როზიან იქ, როგორ ზიან და როგორ იხდიან საკუთარ სასჯელებს? მე არ გამოვრიცხავ, რა თქმა უნდა არ გამოვრიცხავ. ეს არის შტურმები, აი წკენაპწკენითო დედოფალი დაორსულდა, ხო გაგიგონიათ რა. აი ესეთი მომენტი ვითარდება. თქვენ ძალიან ბევრ დაზინებულ მკვლელს არ იცნობთ. აქეთ ქართულ ოცნებას მისი მკვლელები და ყოფილი ფშისტები ყავს, კობაია კობალაძეები და ჩათალახები. ჩვეულებრივი მკვლელები არიან ეგენი. და იმის იმედით, რომ თუ ამ მკვლელებმა დაიწყეს თავიანთი საქმე, ამ მკვლელებს დაუპირისპირებენ ცნობილ მკვლელებს რა, ვისაც პრაქტიკაში გამსახურდიას დროს გაკეთებულია ქართველი კაცის მკვლელობა. აბა თქვენ რა გონიათ? აბა თქვენ როგორ გგონიათ? თქვენ რა გონიათ, რომ ესეთი რაღაცა შესაძლებელი არ არის? ეს ამიტომ ეს სცენარები დათვლილია წინასწარ, რომ ქართველი ქართველს როგორ დააჯახონ, ქართველის სისხლი ქართველის ხელით როგორ უნდა დაიღვრეს, ეს დაწერილია ეს სცენარი უცხოეთში. ყველანაირად ეს სცენარი დაწერილია. საქართველოს რეალურად ჭირდება ის ადამიანები, რომლებიც გაატარებენ სამართლიან პოლიტიკას. მე ამ ადამიანებს ხელისუფლებაში დღესდღეობით არავინ არ მოუშვებს. God in heart. მე არ ვიცი ახლა ამ კაცს რა უპასუხო. დათოე. ალბათ დათოიას დაწერა უნდა და არ ვიცი. რა ვქნათ რა გვეშველება. აი რა უნდა გეშველო შენ შედედამოტყნულო საკუთარი სახელით და გვარით ლაპარაკი ვერ გაგიბედია. და მე რო გითხრა შენ რა უნდა გეშველო, შენ იმის გამკეთებელი ხარ? ჩვენ უნდა გამოვუტანოთ განაჩენი ესეთ ადამიანებს რა, ვინც კუთხური ეთნიკური ნიშნით პირველ რიგში იწყებს საქართველოს დაყოფას და მათ შორის არის ეს ახალაიები რა. ჩვეულებრივი ქვეყნის მტრები და მკვლელები კაცო. როგორ შეიძლება მე მეგრელებთან გავაიგიო იზორია და ახალაია, როგორ შეიძლება ვთქვა, რომ ეს ორი წურბელა არის იმ სამეგრელოს შვილები, რომლებიც ჩვენი ქვეყნის ყველაზე თბილ გულს ატარებენ. და ვინც მე ამაში დამდებს ბრალს, რომ იმიტომ ვაგინებ იმას ახალაიას და იზორიას, იმიტომ რომ მეგრელები არიან, იმათ დაცმოვტყან კიდე რა. ძალიან ბევრი მეგრელი მეგობარიც მაკაცი და ახლობელი მყავს და ქართული ისტორიის უარყოფა ქართველმა კაცმა მეგრელზე საერთოდ რამე ცუდი თქვა, მაგრამ ეს არის ფაქტი, რომ ეს სეპარატისტული როგორ გითხრათ, პარტიზანიზმი იქ ტრიალებს ამათ ზუსტად ამიდან გამომდინარე. ვის აქვს სამეგრელოში დაწყებული ესეთი სეპარატიზმი, დაწყებულია გიზორიას ბიძას. დაწყებულია ახალაიას მამას და საიდან ფინანსდებოდნენ ესენი? აქედან დაიწყეთ გამოძიება თქვენი დედა შევეცი თქვენი. საიდან აქვს ბიჭო მამუკა მდინარაძეს 4000 ლარიანი და 5000 ლარიანი, ლარიანი კი არა, დოლარიანი, ესე რა ქვია, მოკასინების, ფეხსაცმელების ჩაცმის ტრაკი, აი ჩვეულებრივ ძალიან უბრალო შეკითხვას სვამ, ხო? საიდან აქვს აი ქართულ ოცნებას მეუბნები გამჭვირვალობაზე რომ მიდგება ლაპარაკი, თქვენი დედა მოვთხარ. საიდან აქვს თქვენი მინისტრს იზორიას ერთი სახლის, ორი სახლის, სამი სახლის, მეოთხე სახლის მის სიდედრზე, მეხუთე სახლის მის სიმამრზე, მეექვსე სახლის ირანის ელჩზე გაქირავების ტრაკი, ბიჭო. არ გსიამოვნებთ სიმართლის ლაპარაკი? აქედან დავიწყოთ გამჭვირვალობა. თუ არა იქ ვიღაცა ორგანიზაციაში რაღაცა დაფინანსებას იღებს უცხოეთიდან, იმაზე დიდი პრობლემა არ არის, ვიდრე თქვენ ბიუჯეტს აზიხართ და ფატრავთ. საიდან ქონდა იზორიას მისი მუტელი ცოლის, აი ახლა ვიტყვი აგერ მანჯგალაძე ლანას დანიშნვის ტრაკი ნავთობისა და გაზის კომპანიაში, რომელიც ვამხილე დღესაც ვამხელ მაგის დედა შევეცი, დაცვის სამსახურის უფროსად ყავდა მისი მეორე მუტელი ცოლი დანიშნული. და ეხლა თუ მისმენს მაგის დედას შევეცი პირში, გაგინებ, რატო გაგინებ, იცი? იმის მაგივრად, მე რო ეს განცხადება გავაკეთე პროკურატორს დაეწყო გამოძიება, კაცი მომიგზავნენ, 10 კაცს დაგისაქმებთ, ოღონდ იზორიას ცოლს არ შეეხოთ. იზორიას ცოლს უნდა მისცეს ახლა მთელმა ერმა პირში. უნდა ჩამოათრიოს ეს დედამოტყნული გერმანიის საელჩოში კაროშნა დროზის იქ და გომელაურის შვილს, რომელიც იქ სექსუალური სკანდალის შემდეგ გადამალეს, იქ თავშესაფარს რო აძლევენ საქართველოს საელჩოში გერმანიაში. უამრავი ქართველი გერმანიაში მათხოვრულად რო ცხოვრობს და მარტო იმიტომ რო არის გერმანიაში ეს დედამოტყნული იზორია, რომ კობახიძე რო ჩავა იქ ქართველები ჯერ ვინც კობახიძეს ტაში დაუკარით, ყველა თქვენი 50 ლარიანი, 50 ევროიანი ნაბოზვრის დედას შევეცი სათითაოდ ბიჭო. 50 ევრო გადაიხადეს, აი უნდა იცოდეს ეს მთელმა საქართველომ, რომ ეს მათხოვრად დაგდებული ტიპები ვინც არიან უსაბუთოდ ევროპაში, იქ მივიდნენ და კობახიძისთვის ტაში დაეკრათ, რომ შოლცთან შეხვედრის დროს კობახიძე მივიდა და კაროჩე იქ თემა გააკეთა და 50 ევრო საქართველოს საგარეო დაზვერვის ბიუჯეტმა გადაიხადა მათი ფული. რო ამყლებს, მერე დაელია და ეჭამათ და რაღაცა, ნუ მათხოვრები რა, მოღალატეები თავისი ქვეყნის. აბა ვინ გინახიათ დღეს ბიჭო, როგორ შეიძლება ემიგრაციაში წასული კაცი, როგორ შეიძლება ემიგრაციაში წასული კაცი ტაშს უკრავდეს კობახიძეს და მის პოლიტიკას. ეს არის იზორია, ასე ინარჩუნებს იზორია მის კრიმინალურ თანამდებობას იქ და იზორია არის ამ იზორიას უნდა დავარქვა მე მეგრელი? რისი მეგრელია ამის სეპარატისტი დედა შევეცი, ნებისმიერი მეგრელი თვითონ ამოაჭრიდა გულს ამ დედამოტყს მაგას და ახალაიას ერთად. ლაპარაკობ ამ სიმართლეს, ვალდებული ვარ რო ვილაპარაკო, ვისაც არ მოგწონთ, ნუ მოგწონთ. და ნუ არ მჭირდება არავის ისა რა ქვია, აქ იმის ლაპარაკი რომ ამის თქმა შეიძლება და ყველაფრის თქმა შეიძლება. სამწუხაროდ დღეს ყველაფრის თქმა მოსულა რა და სიმართლის თქმა მით უმეტეს თუ ვინმეს ამის ტრაკი გააჩნია. რა ვინა ხარ, რომელი თქვენგანია ისეთი, ვინც გამოვა თუნდაც ქვეყნის შიგნით, მე არ დამკლებია ქვეყნის შიგნით ლაპარაკი. და ვიტყვი აგერ ამათ რო მინისტრთა კაბინეტებში უვარდებოდი ციხლი თქვენ უამრავი მათგანი ვინც ჩემ კრიტიკაში დგას ეხლა ჩემ კრიტიკაში ტრაქში იმალებოდით დედა თქვენისაში 10-15 კაცი თუ ახერხებდა ჩემ კომპანიონობას. 10-15 ადამიანი და გარემოცვილი უშიშროების ბრიგადებით და მსხვერპლის ქვეშ იყო ყველა დაყენებული. ესაა რეალობა. საქართველოს ისტორიას ყოველთვის რამოდენიმე ადამიანი წყვეტდა და ყველა ცდილობთ იმას, რომ ხელი შეგეშალათ იქ, ვინც ახართ ეგრეთ წოდებული სუსის ნასეტკები. და როგორ არის ეს სისტემა გამჯდარი, რომ ვინმე ხმა არ ამოიღოს, ვინმე სიმართლე არ თქვას. მიესწევით კაცს და დედასუტირებთ, ოღონ სიმართლე არ გაჟღერდეს, ოღონ სიმართლე დასამარდეს. ახალაია გაათეთრეთ, ეხლა ახალაია გამოიყვანეთ. სად ახარ ნიკა გვარამია, შენ დედა შევეცი, გამოდი და ილაპარაკე. გამოდი და ილაპარაკე, რომ ახალაიას მხარდამჭერი ხარ. გამოვიდეს ის ყლეთავა რო არის, ის ნიკა ნორმელია და თქვას, რომ მისი პარტიის ერთ-ერთი თანამებრძოლია ახალაია, რა პრობლემაა? თქვენი მკვლელი არ არის? მიეცით ფართო ტრიბუნა მაგ დედამოტყნულს. ყოველთვის ესეთი საუბარი იქნება და ყოველთვის იქნება თქვენი კოლაბორაციის მხილება. რო გამოვიდა ღარიბაშვილი და იძახის ის დავწვიო, რა ქვია, მასალები გავანადგურეო იმისიო, მამის წინ რო შვილი გააუპატიურეს ახალაიების იმითი, რა ქვია, რეკომენდაციებით და ჩაწერეს ვიდეოზე ქუთაისის ციხეში მამის წინ, ესეთი თქვენ არ იცით ბევრმა, მაგრამ ეს რო უნდა იცოდეთ, რომ ქუთაისის ციხეზე პატიმარი მამის წინ მისული მცირეწლოვანი შვილი დააბეს მერხზე და გააუპატიურეს და გადაუღეს ვიდეო. და ამ კაცს აი ეს წარბები აუკერეს იმაზე, რა ქვია, ქუთუთოები აუკერეს წარბებზე, რომ ეს ყველაფერი ეყურებია. და აი რითით კბებოდნენ ესენი, ეს დედამოტყნულები და აი მოვიდა და იმა, რა ქვია, ღარიბაშვილმა ეს ვიდეოები თურმე გაანადგურა. მეტი მე მაგის ცოლში შევეცი პირში მაგისას მე. და მაგის ფარულ მრდამჭერებს კიდე. კი არ გაანადგურა. უბრალოდ ნაციონალურ მოძრაობას გაუგორა პასი და იქ ეს რო საჩვენებელი ის რო დადგეს, რა ქვია, სცენა, რომ აი ჟურნალისტებო მოდით და შეხედეთ რა გააკეთეს და როგორი რაღაცა იყო, არაფერი არ მომხდარა. წესიერ ქვეყანაში ჩვეულებრივ რა მოხდებოდა, იცი? წესიერ ქვეყანაში სასამართლო, ვინ ჩემი ყლე არის, ირაკლი ღარიბაშვილი, მაგის დედა შევეც, სასამართლო უნდა არსებობდეს ქვეყანაში, ტრიბუნალი უნდა ტრიბუნალი. განა ჩვეულებრივ სასამართლო სხვა არის, ტრიბუნალი სხვა არის. საზოგადოების მცნებაში, სოციალურ მოვლენებში და გონებაში ეს არის სასამართლო და სადაც ტრიბუნალს შორის არის დიდი სხვაობა, მე არ წაყვები მაგას რა. ესენი უნდა გაესამართლებია სამხედრო ტრიბუნალს. იმიტომ რომ ეს იყო სახელმწიფოებრივი დანაშაული. გამოეტანა ტრიბუნალს განაჩენი, რომელიც შეწყალებას, გადახედვას, გასაჩივრებას არ ექვემდებარება არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. და მიესაჯა ამათთვის როგორც და რანაირადაც ეკუთვნის იმის მიხედვით სასჯელი. აბა მერე თუ გაბედავდა ვინმე რამეს ტრიბუნალი, ვინ გააუქმა? გააუქმა ნაციონალურმა მოძრაობამ, გააუქმა მიხეილ სააკაშვილმა და მოსულმა ქოცებმა ამაზე რომ ვლაპარაკობდი, რომ ტრიბუნალია აღსადგენი ქვეყანაში, უნდა იყოს აბსოლუტურად სხვა მიდგომა ტრიბუნალის წევრებს უნდა ირჩევდეს საზოგადოება. აი ეს არ უნდოდათ. ეს არ უნდოდათ, გესმის? ამათ უნდათ აბსოლუტურად სხვანაირი რაღაცა რა. ამათ უნდათ 4 წელიწადი ხელისუფლებაში რომ მოჯდებიან სიწყნარე და 4 წლის მერე ისევე ასარჩევად რო არიან ეს დაბოზრები უნდათ მერე აყალმაყალი, ჩვეულებრივ აყალმაყალი უნდათ და მერე ისვენებენ რომ ხალხი გაღიზიანდება და გადაწყვეტს რაღაცას, აი საზოგადოება ამის წინააღმდეგ აი ამას მივცემ ხო. ახლა თქვენ რა გგონიათ რა? რა გგონიათ რა? აი ეს ნაბოზვარი ახალაია რო გამოვიდა, ვის წისქვილზე დაასხა ამან წყალი? ამან წყალი დაასხა ქართული ოცნების წისქვილზე. ქართულ ოცნებას დიდი ხანი ცოცხალი ჭირდება ეს ჯალათი, ჩვეულებრივ ჰიჩკოკის ფილმებში არ არსებობს ესეთი საშინელება, რასაც ეს ლაპარაკობდა. აი ეს მიწერს ეს გამოყლევებული რაღაც golden heart, ეს არის ჩვეულებრივი უშიშროების ნაბოზვარი, კაცი რომელიც შემოდის ესეთ რაღაცაზე 300 ლარს უხდიან რო იცოდეთ რა. რა შეიძლება ფული გაბონდა და აუციეს ალბათ 450 აძლევენ. შენი დედა მოტყე შენი. და წერს იმას, რომ აი რა ცუდია და რა საზიზღარია, რომ სიმართლეს ვლაპარაკობ და მე მისცა სამხედრო გენი. სამხედრო გენი ეგ დოპლერის მეთოდით არის შენი უფროსები მოსატყნავი შედედამოტყნულო, მაგრამ არ დამცალდა მაგით ჩემ ქვეყანაში. იმიტომ რომ მოღალატეებით იყავით ყველა სავსე და მტრებით იყავით. აი. ხო, რა იციო, რომ ესაო, რა ქვიაო, აგენტი ვარ და ფულს მიხდიანო და ასე შემდეგ. რა თუ მაგას ცოდნა რა თუნდა. უბრალოდ ახლა მე არ მინდა ამას დიალოგში გავყვე, ჩვეულებრივი ფინანსური დოკუმენტები არსებობს გამჟღავნებული სუსის ფაილებიდან, აი ამათი მოღალატე დედა შევეცი მე, რამდენი და რანაირი ერიცხება. და ნებისმიერი სახელმწიფო რაც არ უნდა შეიცვალოს, ხო, ეს დოკუმენტები არ იცვლება, მინდა გითხრათ და ერთხელ და სამუდამოდ უნდა გამოქვეყნდეს, მიტო ვარ მე ლუსტრაციის მომხრე. ხო, ახლა მაგინე რამდენიც გინდა შენ დედას შევეცი მე ალალია შენაერი ახვრებზე მე კი ვიცი რაც, მაგრამ აი რო ქვეყნის კაპიკები თქვენაერი ნაბოზრების ხელში ტრიალებს იმისთვის, რომ შეინარჩუნოთ ძალაუფლება და მოატყუოთ საზოგადოებას. ეგ არის, რა გააღიზიანებენ კაცს და ესენი ხო პიდარასტები არიან, მაგრამ ისინი უფრო დიდი პიდარასტები იყვნენ და მოდი ამ პიდარასტებს მივცემ ხმას, იმიტომ რომ რაღაცა დილემის წინაშე, დილემაში ჩავარდნილი კაცი რაღაცა გამოსავალს მაინც თავის თავში ფიქრობს რა, ეგ ჩვეულებრივ ინსტინქტის დონემდეა და ასე არ შეიძლება წესით, რომ არ შეიძლება არჩევანის პროცესში ქართველი კაცი ნებისმიერი ფორმით იყოს ინსტინქტის დონემდე დაყვანილი. არ არის ეს ფორმა, რომლითაც მიიღწევა ქვეყანაში დემოკრატიული გადაწყვეტა. ქვეყნისთვის არ არის უკეთესი, მაგას ვლაპარაკობ. აი ეს ეყავთ გამოყვანილი ფორმულა ჩვენი ქვეყნის ყოფნისა და არ ყოფნისა. სამწუხაროდ ასე არის ეს ყველაფერი. სამწუხაროდ ამას ვერ ცვლის ვერავინ, არ მოხდა ამ ყველაფრის ცვალებადობა, იმიტომ რომ ნუ ეს პროცესი ამართლებს რა, ან მონობა, ან სიყრუე, ან ემიგრაცია, ან დევნა, ან გაუბედურება და ასე შემდეგ რა. და ამას თუ მიაღწევენ, ეგ არის რა. значит მიღწეული აქვთ ყველაფერზე და გადიან ბოლოში რა. всё. ამის თქმა მინდოდა მე. დანარჩენი ახლა თქვენ ახართ აქ, შემოკარგებო, გადაწყვიტეთ ყველაფერი, რამდენჯერაც გამოაჩენენ აი ამ საფრთხობელებს. ახლა მე გიზა ქარდავა გამოვამალე და მე გიზა ქარდავა ილაპარაკებს რა ცუდ არის კანონები და კანონი კიდე ერთხელ ვიტყვი რა, გავიმეორებ პლატონის სიტყვებს. რა შავქვათ მინდა კანონი, როცა ნაძირლები ზიან ხელისუფლებაში. გავიმეორებ ამას და რატო გავიმეორებ? იცი, ანტიკური დროიდან დღემდე არაფერი არ შეცვლილა. და კიდე რამდენ შავ ტიპს გამოაგორებენ, რამდენ შავ ტიპს ამოთხრიან მიწიდან, ოღონდ ალტერნატივა არ გაჩნდეს მდინარაძის. ოღონდ ალტერნატივა არ გაჩნდეს ელისაშვილის. ოღონდ ამ გენის დედას შევეცი მე, აი ამ გენის ვინც არის იმ პარლამენტში ყველას, იქ კაცი არ არის ნორმალური. არ შეიძლება იქ კაცი ნორმალური იყოს და სახე კონდეს ადამიანის. როგორ შეიძლება ბიჭო ინჯგიას პატრონებმა, აი მარტო პროსტო შეხედეთ, მარტო ახალაიაგი არაა კაცო ბრალში. ახალაიას ნაირი ეგენი არიან ჩვეულებრივი ხროვა რა მოღალატეების. ეს ინჯგიას უკან ეს ხიდაშელი და ეს ხიდაშელი კი არა, ეს რო დგას, რა ქვია, ბოდიში თქვენ და ინაშვილი და ტრაფხალმოურავი როა რა, საკუთარი თავები დახატეს ხატებზე და შეგვტენეს წმინდანებად ამგენის გიჟდედები მოვტყან და ეგენი ამგენს უნდა ენდოს ქართველი კაცი? ქართული ოცნება რაღაცას იტყვის, ესენი აუბამენ მხარს დაუჭერენ მხარს, რატომ არა, აგერ თავისი კოტა ყავს. ყველაფერი ძალიან მცირე არითმეტიკულ იმაშია დათვლილი და თქვენ რა გონიათ, ეხლა მართლა გგონიათ ის, რომ ამათთვის პრობლემას წარმოადგენს გაიყოს საქართველოს ინტერესები? ყველაფერი ციფრებშია დაანგარიშებული, ბიჭო. რა პრობლემა არის? საგინებელი რატო არის ახალაია საგინებელი? იმიტომ რომ ამათ რომ მისცეს საშუალება იმისი, რომ საგინებელი იყოს. სანამდე ახალაიას ჩვენ ვაგინებთ, ხო? მანამდე ივანიშვილი არის აგერ ამოსუნთქული, აგერ ტრაქხალმოურავი ამოსუნთქული, იქეთ გირჩი ჯაფარიძე ამოსუნთქული და ეს ნაბოზრები რა. ქართველი ერი ამაზე მეტად როგორ უნდა გაირყვნეს და როგორ უნდა დაეცეს, რომ ქართული ჯარის მტრები პარლამენტში შეუშვეს და ქართული ჯარის მტრებით ითხოვდნენ, კიდე ერთხელ ვიტყვი რა, კიდე ერთხელ ვიტყვი ამას და ვადასტურებ ამას. ქართული ჯარის მტრებით ითხოვდნენ იმას საპარლამენტო უმრავლესობაში მოსვლას, ეს ჯაფარიძეები და ისინი დედამოწყნულები ესენი. და ვის რა უნდა ეშველოს ამის მერე და რომელ არაკონსტიტუციურ აგენტურას უნდა ეომონ პარლამენტის გარეთ, როცა აგენტები და მტრები შიგნით უზით. აგენტები და მტრები უზით შიგნით. ვინ აბედავს, რომ ისა ილაპარაკოს გამჭვირვალობაზე დედამოწყნულმა იზორიამ მილიონი დამალა და 1000 ლარი იმაში გადაიხადა, რომ თითქოს არ მიუთითა ყველაფერი იმ დეკლარაციაში. 1000 ლარი გადაიხადა დეკლარაციაში სიმართლის დამალვის გულისთვის და მილიონი შეჭამა. აი ეს ყლე აგერ წერს, აგერ წმინდა სტალინიო რა. თქვენთან შედარებით ნამდვილი აგერ ეხლა შემიძლია გულახდილად გითხრათ რა, შუაგულ საფრანგეთში ვცხოვრობ და არ არსებობს ქალაქი პარიზის ჩათვლით, სადაც სტალინგრადის ქუჩა არ იყოს. შედედამოტყნულო, უშიშროების ჩათლახო, აი ვინც რაღაც ყლეობებს რომ იწერა. თქვენ იცი რატო იყო თქვენგან შედარებით ეს კაცი წმინდანი, თქვენგან შედარებით რა. თქვა წმინდანებზე ცოტა სხვა წარმოდგენა მაქვს რა, როგორი უნდა იყვნენ და ვინ უნდა იყვნენ. იმიტომ რომ თქვენნაირებს ხო აღმაშენებელს რო ქონდა მეთოდი ტრაქში სარის გათხრით და პირში რო ავიდო და ის არის და ისე კიდებდა რა, საჯაროდ, აი ესე გიტყნავდათ ყველას დედას რა. ამიტომ ქონდა დიდი სახელმწიფო. და არა იმიტომ რა, თქვენ რო გეგინებიათ, ცუდია სტაილი და გვამს რო ებრძვით. გვამიც აღარ არის რა, კაცი დაფერფლეთ ისე დამარხეს. ეგაა რეალობა. ეს არის რეალობა, არ არის რეალობა, არ არის რეალობა. არ იყო ივანიშვილზე წმინდანი სტალინი, არ იყო ხიდაშელზე წმინდანი სტალინი, არ იყო სააკაშვილზე მეტი წმინდანი, როგორ არ იყო? იყო. იმას იდეა ქონდა, ებრძოდა იდეის გულისთვის და თქვენ იდეა, თქვენ დედამოტყრულებო, თქვენ იდეა რისი გაქვთ? მარტო იცი, საკუთარ იმაშიც არა გაქვთ რა იდეა რა. საკუთარი ოჯახების ბიუჯეტად გახადოთ ქვეყნის ბიუჯეტი რა. აი ეს არის რეალობა რა. ეს არის ერთადერთი სიმართლე. თქვენ ებრძვით მიცვალ, თქვენ ხართ მაგარი მიცვალებულებთან ბრძოლაში, თქვენ ხართ მაგარი საკუთარ დაჩმორებულ მონათქცეულ ხალხთან მიმართებაში ხართ მაგარი, თქვენ მარტო მაშინ ახართ მაგარი 500 კაცი რო გიცავთ და იმუნიტეტი გაქვთ რაღაცა საპარლამენტო და რა, აბა თქვენ მარტო თქვენ ბიჭო თქვენი სახელით და გვარით არა ხართ მოლაპარაკე თქვენი დედა რაო? ნიკოლოზ მჟავანაძე გუშინ კობა კობალაძეს აქებდა გადაცემაშიო. არ ვიცი, ვერ გეტყვი. უჩა დუალი. ბატონო უჩა, მე მაგის ეთერების მყურებელი არა ვარ, არ დაგიმალავ, მაგრამ რამდენადაც ჩამიგდეს დედის ტრაკის გინება იყო მაგისი ეთერიდან კობა კობალაძის და მისი ხუიოვა სასტავის რა, არ დაგიმალავ, აი ესეთი თემა იყო. არ მომისმენია, ვერ მოვიტყუები მაგას, თუ მაგის თამაში დაიწყო ამ ადამიანმა, ხო? მე არ ვიცი, მე ვნახავ ამ ყველაფერს, მე წინასწარ ყველაფერს ვერ გადავცემ აქედან, მაგრამ მე ამას ყველაფერთან მიმართებაში ჩემი აზრი მექნება რა და როგორ და რანაირად, იმიტომ კობა კობალაძე არის ჩვეულებრივ ქვეყნის მტერი, ჩვეულებრივ მოღალატეა, ჩვეულებრივ პუჩისტია, ჩვეულებრივ სამეგრელოს ამაოხრებელია და ქართული ოცნების ჩვეულებრივი ოყნაა და ცუდი შვილის გამზდელი მამაა, რომელმაც უდანაშაულო კაცი ლამის მოკლა და იმის მაგივრად იმის კაცობა ყოფნოდათ, რომ მკვლელობის მცდელობისთვის ჩამჯდარიყო მისი შვილი ციხეში, მამამისის წყალობით წვრილმალი ხულიგნობისთვის ჩაჯდა ციხეში. დიდება საქართველოს ნამდვილად გენაცვალე ჯიგარში. აი ამის თქმა მინდოდა მე. დარჩენ ეხლა რა ვიცი ეხლა. დიდება უფას, დიდება უფას. მოგესალმებით აზერბაიჯანი. კი გაგიმარჯოთ. მე არავის მიმართ. ვინც იგინება აქ რატო არ ბლოკაო რა. რა ვქნა ჩემო მეგობარო, მე გულახდილად გეტყვი, ერთი კაცი ვარ, 1000 ხელი არ მაქვს და ამ წუთას მე ვერავის ვერ დავბლოკავ, მაგრამ გარკვეულწილად შეზღუდვის ქვეშ მყავს ყველა ის, ვინც გულახდილად გეტყვი, ან ნაცმოძრაობაზე გადამკვდარი ფანატიკოსია, ხოცებზე გადამკვდარი ფანატიკოსია. აი ესეთ ადამიანებს გამუთმებით ვამყოფებ სრული შეზღუდვის ქვეშ, იმიტომ რომ აი მართლა პრობლემად მიმაჩნია დღეს საქართველოში. იყო ქოცების და ნაცების მხარდამჭერი. ჩვეულებრივ ღალატად მიმაჩნია რა. რუსულად წერეს აფხაზია ის სამაჩაბლო ეტა გრუზია. კი ბატონო, ნამდვილად არც არავის არ შეპარვია ჩემო კარგო მაგაში ეჭვი. ჩვეულებრივ ადამიანებმა რა, ამ პუჩისტებმა, მკვლელებმა ჩვეულებრივ იმას ქნეს, ისარგებლეს მაშინ ქართველი ერის მდგომარეობით დღესაც ანალოგიური სიტუაცია მიდის. გაყოფა მიდის საქართველოში ხელისუფლების რა. და აუცილებლად ყველა იცის საითკენ ემზადება, აი 2008 წელს რო ტყვია წამალი მოგპარეს, აი მაგის გამოყენება უნდათ ქართველი ერის წინააღმდეგ რა. რომელ ქვეყანაში ხარ და რა ვიცი ჯიგარო, ეხა მე ჩემ ისტორიას ხო ვერ მოგიყვები, საფრანგეთში ვცხოვრობ. მონიჭებული მაქვს პოლიტიკური დევნილის სტატუსი და მფარველობა ამ ქვეყნის მიერ. ბევრჯერ ვილაპარაკე და ეხა ამ შეკითხვას მე არ დაუბრუნდები რა. კიდე ერთხელ ვამბობ. ჩემი არსებით, ჩემი სისხლით და ჩემი ხორცით მე, როგორც დავით ნემსაძე, საქართველოს მოქალაქე, ჩემი ქვეყნის ოფიცერი და დისიდენტური წარსულის ადამიანი რა, მე არ გავქცეულ ვარ, იმიტომ რომ ქართული ოცნების და მისი მარიონეტების შიში მქონდა. ჩემი მიზანი იყო ამათი მხილება. არაფერი ჯიგარო, არაფერი არ გიკითხია, ჩვეულებრივ გიპასუხე მეც, უბრალოდ ვინც მოყვება ამ გვერდს, ვინც იცის რა როგორ რანაირად მე ამაზე ხშირად ვლაპარაკობ. ხო, აი ეს შეხედე სალომე ზურაბიშვილიზე რა აზრის ხარ, ეს მეკითხება რა უშიშროების ბოზი. ნახე? აჰა, სალომე ზურაბიშვილიზე რა აზრისა ვარ. ესე იგი, ახლა უნდა ამის ნახე რა პროჭები არიან, ბიჭო. როდის დამიმალია ჩემი აზრი სალომე ზურაბიშვილიზე, შენ დედას შევეცი მე, შენ მართლა უშიშროების ნასეტკა. როდის მიმიღია სალომე ზურაბიშვილი ზოგადად ქართველად, საკუთარი ენის არმცოდნე საზიზღარი ქმნილება, რომელიც თქვენ ქართულმა ოცნებამ მოიყვანეთ, დანიშნეთ ხელისუფლებაში პრეზიდენტად, დანიშნეთ და არა აირჩიეს და რომელიც არის შეურაცხყოფა ქართველი ერის და ქართული კულტურის. და ეხლა გამოდიხართ და ებრძვით იქ იმის გულისთვის რაღაცა ვერ გაგიყვიათ და ეთამაშებით ქართულ ხალხს და ქართულ ინტერესს. საქართველოში პრეზიდენტი ზვიად გამსახურდიას მერე საქართველოს პრეზიდენტი არ ყოლია, მე ვფიქრობ რომ არ ყოლია. გმადლობთ თქვენ. ბევრი წერს აფიქსირებს თავის აზრს. აი ეს არის ჩემი აზრი სალომე ზურაბიშვილთან მიმართებაში. ხო და ისე ძალიან მაინც თუ გაინტერესებს რა, სალომე ზურაბიშვილი იმის მერე უნდა დამთავრებულიყო ყველასთვის, როდესაც მაგან პოლიციელის მკვლელი შეიწყალა და ბავშვის გამაუპატიურებელი პედოფილი შეიწყალა. მაგრამ სამწუხაროდ თქვენ მაშინ დაკავებული იყავით სალომე ზურაბიშვილის უკანალში ენის სვებით და ახლა რა ვქნა ახლა სადმე მომიძებნათ ერთი ის ჩემი ნათქვამი სიტყვა სალომე ზურაბიშვილი რომ იქია, ერთხელ შევხვდი, არ დავმალავ, მარტო არ შემხვედრილო ვარ სალომე ზურაბიშვილს და ისიც მიმიწვიეს, რო იცოდეთ, მიმიწვიეს, ეს იყო დახურულ კარს მიღმა სხდომა, უამრავი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ესწრებოდა ამ შეხვედრას. და მე პირველ რიგში მაგას დაუყენე ესეთი შეკითხვა, რომ რატო არ რეაგირებდა როგორც მთავარსარდალი, რომ ხიდაშელის დროს სამხედრო ბაზაზე მოხდა ბავშვების წამება და ამის ვიდეო მტკიცებულება და ფაქტები მქონდა, გადავეცი კიდევაც. თქვენ რამე გააკეთეთ? აი ისე ადგა და ისე გააკეთა მაგალმა რამე. დაწყებული იქედან, იმ დღიდან, ეს იყო დაახლოებით 2017 წელი, სალომე ზურაბიშვილი დაწყებული პარლამენტში შემხვდებოდა, დამთავრებული სოციალურ მედიაში იქნებოდა თუ პრესაში, ყველგან მყავდა ძალიან სერიოზული კრიტიკის ქვეშ. უბრალოდ ყველა მღვდელს ერთ ქვაბში ნუ ხარშავ ხოლმე, მეც არ მომწონს რაღაცეები, ვიცი ეგრე არ ფიქრობ, მაგრამ ცუდად ჩანს. აბსოლუტურად სწორად აღნიშნე, ნამდვილად არ ვფიქრობ ყველგან ყოველთვის ასე ჩემო მეგობარო, მე მეგობრები მყავს, სასულიერო პირები, მღვდლები, მართლმადიდებელი ქრისტიანები, მაგრამ მე ვერც ერთი მათგანი ვერ ამიკრძალავს, სიმართლეზე გავაკეთო აქცენტი, თუ ვინმე ესე შინია მაგაზე ლაპარაკის, რაც დღეს ქართულ საპატრიარქოში ხდება, ახალაიარო წმინდა გიორგის მედლით ააჯილდოვეს იქედან იმ ბუნაგიდან საპატრიარქო რო ქვია, ეს ტვირთი მაგათმა იკისრონ და მაგათმა ეს მძიმე ჯვარი ნამდვილად ურთულესი ჯვარი ატარონ მაგათმა, იმიტომ რომ რაც გაკეთდა, ეს იყო ყველაზე სერიოზული ღალატი ქართველი ეს დღეს ახალაია ხმას რო აიღებს, ერთ-ერთი მათგანი საპატრიარქო არის მაგის მკვლელების გამთეთრებელი. რატო? იმიტომ რომ იქაც არიან ადამიანები, ვინც ამ სულისკვეთებით ცხოვრობს და მაგიტო. თორე მარტო ერის კაცი არ უნდა იბრძოდეს საკუთარი ერის გადასარჩენად. ეს ვალდებულება არის ქრისტესეული და ღმერთისეული და ადამიანური და ყველანაირი რა. აგერ წერს არ გვეშინია ძმაო, საპატრიარქო არაა ბუნაგი. როგორ არ არის ბუნაგი? როგორ არა გეუბნები? მე გეუბნები რომ ბუნაგია საპატრიარქო არის დღეს ჩვეულებრივ მტრების თავშესაფარია. რას ქვია ბუნაგი არ არის კაცო? აბა როგორ გავიგოთ ის რომ ქვეყანა რო იღუპება, ამდენი ემიგრაცია რატო არ გამოდის საპატრიარქო, რატო არ დგება ფეხზე? რატო არ ითხოვს უფრო მძიმე ღონისძიებების გატარებას ნარკოდანაშაულის წინააღმდეგ? ძალიან მარტივ ფაქტს გეტყვი კაცო აგერ. დავით გარეჯი რო გაიყიდა ნახევრად, აი ხო, ჩიჩხიტურის ციხე წაიღეს აზერებმა. რატო ამასთან მიმართებაში არა აქვს მყიფე პოზიციები? ცოტა მოგვიანებით აგერ ბატონს უპასუხოთ ნიკოლოზ მჟავანაძის 15 აპრილს გადაცემა ნახე სეზონი ტივიზე. პირველი საათი და 26 წუთზე აქებს კობა კობალაძეს და მადლობას უხდის მაგას. მე ამას ყველაფერს ახლა დავსკრინავ. აუცილებლად დავსკრინავ და მიუხედავად იმისა, რომ მჟავანაძეს ვიცნობ, მე არ მოვერდებ მის კრიტიკას ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ ეს ასე იქნება ნამდვილად. გიგლო მწერს ამნაირ რაღაცას, რომ მოდი რა იქიდან ულაპარაკობო, ჩამოდიო და აქ ილაპარაკეო. მომისმინე გიგლო, ყლიგლო, რას გეტყვი ლო მოიცი? ზუსტად და რო არ შევწდე ასეულობით საპროტესტო აქციის მონაწილე ვარ და თუ ბევრი არა 70-მდე აქციის ორგანიზატორი მაინც რა და შენ მე წყალში გაყუებულო იქ არსად არ მინახი ხარ რა. ჩვენ ბიჭებს რო იჭერდნენ, აუბედურებდნენ, ჩვენ რო გვემუქრებოდნენ, გვითვალთვალებდნენ, ჩვენ ოჯახის წევრებს რო პროვოკაციებს უწყობდნენ ქუჩაში და ჩვენ რო თავზე გვესხმოდნენ ფიზიკურად, შენ გამოყლებებულო ბიჭო, მე იქ თუ კაცო თუ არსება, მე იქ არსად არ მინახი ხარ რა. ასე რომ მოდი რა ტრაკს დააყენე, მე საიდან ვილაპარაკებ სიმართლეს და ვის წინააღმდეგ, ეგ შენი გასარკვევი არ არის რა. ეს შეგუშიშროების ნასეტკა, ნარატივჩიკი რა. აქ რო იყავი, სად იყავი? შენ სად იყავი? სად იყავი იმ ვეტერანებს და იმ გაჭირვებულ ბიჭებს რო უჭირდა იზორია რო 2000-3000 კაცს რო ყრიდა იმიდან ჯარიდან და ანადგურებდა აფხაზეთის სამაჩაბლოს ომის ვეტერანებს, შენ სად იყავი? რატო არ გამოდიოდი? რატო არ გვიერთებოდი? რატო არ იცნობ სახეზე? აი ძალიან ბევრი შეკითხვა არის აქ. ხო. და ვიღაცა გამოყლებებული გამო მე მამაჩემის გარდაცვალების დღეს პროცესიაში ვერ მივიღე მონაწილეობა. ჩემი ნათესავები დაიღუპნენ. მე იმ პროცესიებში ვერ მივიღე მონაწილეობა და ვიღაცა გამოდის და მეტყვის აქ რომ ბედნიერი კაცი ვარ თურმე უცხოეთში რო ვცხოვრობ. ბედნიერი კაცი ვარ კი არა. მე გულით იმხელა უბედურებას ვატარებ რა და იმხელა ტკივილს ვატარებ, ეს ამას სხვა ვერ გაიგებს. რაც მჭირდება, რაც ჩემი სევდა მე თვითონ ამა გულში, მაგრამ ვიღაცა სახელს და გვარს რო ვერ წერს, იმისგან რაღაცა კრიტიკას ვერ მივიღებ რა. მით უმეტეს რო ვიცი საიდან არის ეს ყველაფერი გენერირებული. რაც რა არის, იცი სამწუხარო, აი გულახდილად გეტყვით, უზდელი ხარ და საუბარი ისწავლეო. წადი მერე და ზდილობიანი ტიპები სად მონახე, იცი? რუსთავი ორის ეთერში მონახე, მონახე გვარამიას ეთერში, მონახე ქიბარა ხალვაშის ეთერში და იმ რაღაცებს უყურე რატო შემოდიხარ რა, მე ხო არ დამიპატიჟებ. ვიჟები ხარ, მე ხო არ დამივალებია შენთვის. აქ წერენ ბევრი შეკითხვებია და აინტერესებთ პასუხები, ყველაფერს ნამდვილად ვერ გავცემ რა. სასურველია, მე ვისურვებდი რომ ჩვენ გქონდეს ხშირი კომუნიკაცია და ბევრი ეხლა უსმენს და ბევრი კიდე მერე მოусმენს ამ გამოსვლას, მაგრამ ვინც უსმენთ, ამას კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ მე ჩემ აზრს რა. მე მტრებად არც ერთი ქართველი არ აღმიქვია იმის გარდა, ვინც პირდაპირ ეჯახება ჩვენი ქვეყნის ეროვნულ ინტერესებს რა. არიან გაღიზიანებული ქართველები, მე მესმის რა, მაგი. ბოდიში შეკითხვა დაისვა კობა წერს, ალტ ინფო მთლიანად ოცნების პროექტი გამოვიდა. როგორ შეირგეს და ჩაყლაპეს ოცნების მხრიდან სიურპრიზი, რამდენი შეიყვანეს შეცდომაში და ამ ჩაკუკულებმა. კობა, მე მაგაზე ბლოგები მაქვს ჩაწერილი, მაგრამ ძალიან მარტივად გიპასუხებ რა, არ შეიძლება მორგუშიასგან რამე უკეთესი გამოსულიყო. სამწუხაროდ რო ვიცნობ ამ ადამიანებს, ხო, ესეც ისეთი რაღაცის გაგრძელებაა ეს მორგოშია, იზორია, ახალაია, მორგოშია და კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ ვიღაცამ არ გაბედოს, რომ ჩემი ესეთი დაჯგუფება ამ სიტყვათა წყობის ჩვენი ქვეყნის უსაყვარლესი კუთხის სამეგრელოს წინააღმდეგ არ გაიაზროს ვინმე, იმიტომ რომ ვინც გაიაზრებს ამას ყველას დედა შევეცი რა, მოღალატეობრივად და სეპარატისტულად იქნება ეს მარტო გაგებული. მორგოშია არის ჩვეულებრივი მტერი, მე კიდევ ვთქვი, კაცი რომელიც ერთლარად იყიდის ქართულ მიწას და ერთლარად გაყიდის, ის არ შეიძლება იყოს ქვეყნისთვის ის არა ქვია გმირი კაცი და თავდადებული კაცი. თავიდანვე პროექტი იყო ამის შექმნა ადამიანმა, რომელმაც საკუთარი შვილის ნათლიები გადაყარა, ნუ ახლა და შეურაცხყოფა მიაყენა რა უზარმაზარ მართლმადიდებლურ საიდუმლოს რა, ნათლობის საიდუმლოს, ახლა იმას რა უნდა ელაპარაკო რა. ხო, აი ნახე, შეკითხვა დაისვა დავით, რა პასუხი გავცეთ იმ უმრავლესი მოსახლეობის ნაწილს, რომელსაც მართლა სჯერ ამ აქციის შინ ევროპისკენ და ასე შემდეგ. მე გაგცემთ თქვენ პასუხს, სამ პასუხს გაგცემთ ზუსტად ევროპიდან და გაგცემთ გულახდილად რა. გამოვიდეს გვარამია, გამოვიდეს აი ეს კიდე ვინც უდგას ამ ყველაფერს, დაალაგონ თავიანთი ბიოგრაფიის მანძილზე, აი ის არ თქვას გვარამია, ამ თბილისში სახლი არ აქვს რა, არ გაგვეცინოს ეს ბლაშად. გამოვიდეს მდინარაძე, საკუთარი ქონება გამოიტანოს, საკუთარი ქონება გახადონ გამჭირვალე კაცი. და რა თქმა უნდა, აქედან დავიწყოთ აზროვნება. მერაბ კოსტავამ ესეთი სიტყვა წარმოთქვა რა, რომ როდესაცო ქვეყანაო გახდებაო დამოუკიდებელიო და თავისუფალიო, მე სადმეო წავალო სოფელშიო და მიწის ნაკვეთს ვიყიდიო, მაგრამ მერე დაფიქრდა რომ იმის ფულიც არ ქონდა და რო გახდებაო საქართველო დამოუკიდებელი, ხომ მომცემთო პატარა მიწის ნაკვეთსო რა. მიწის ნაკვეთი კი არა, ნახევარი საქართველოს საკუთარი ის ტყეები გახადეს, სასაჩუქრე ბარათებად აქციას ქვეყნის ეროვნული ქონება. ეს წერს ეს გიგლგ ვიღაცის ცოლებზე და პირად ცხოვრებაზე რო ჭარბობ, ეს რომელიც რომელ კაცურში ან ქართულ ჯიგრულში წაიკითხე. მომისმინე ახლა გიგლაგ უშიშროების ნასეტკა, შენ ხარ უშიშროების ნასეტკა. ხო, აი რას გეტყვი შენ იცი? ვიღაცის პირადი ცხოვრება არ არის, როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრი მისი დაცვის უფროსის ყლეს იდებს პირში საჯაროდ რა. როდესაც ხარ თანამდებობის პირი, აი მაია პანჯიკიძეზე ვლაპარაკობ რა, შენი ცხოვრება არის საჯარო და არ შეიძლება იყოს ეს პირადი, როდესაც სამინისტროს ტერიტორიაზე შენი დაცვის უფროსის ყლეს იდებ პირში, აი თუ გაინტერესებს პირდაპირ ასე გეტყვი რა. შენ შეიძლება ეს სიმართლე არ მიიღო რა. ქმარზე ღალატი ხო ცალკე დანაშაულია და მორალური დანაშაულია, რო არა ცოლქმრობის წინაშე ჩადენილი ცოდვა რა. და დანაშაული რატო აიცი საზოგადოების წინაშე ეგეთი ქმედება? აი ძალიან მარტივ რაღაცას გეტყვი რა. ამერიკაში ბილ კლინტონს მონიკა ლევინსკის მოტყნა არ აპატიეს. და წაართვეს ადვოკატის ლიცენზია და რატო წაართვეს ეს? იმიტომ რომ ტყუილი იქადრა. პრეზიდენტს გაუკეთეს ეს ყველაფერი რა. და როგორ გოგონია შენ საქართველოში არა გვაქვს იმხელა მორალური ღირებულებები, რომ ჩვენ გვქონდეს უფლება მოვთხოვოთ თანამდებობის პირს რაღაცნაირად მართალი იყოს თავის ღირსებასთან და სინდისთან და იმ ხალხთან, რომელიც მას აფინანსებს, არ გაინტერესებს წადი და ნუ მოусმენ სიმართლეს რა. მოდიშით ყველაფერს ვერ უპასუხებ. სასიამოვნოა აქ თქვენთან ურთიერთობა და საუბარი, მაგრამ მე არ მეშინია რა დასმული შეკითხვების. დაისმება შეკითხვები, იქნება პასუხები რა. ამ შეკითხვებზე მექნება ძალიან ბრუტალური პასუხები რა. და ეხლა მოდაშია ყველაფრის მშობლებზე გადაფორმება. გახსოვს, გახარიას რომ გადაუმოწმეს და არაფერი არ აღმოაჩნდა და მერე ყველაფერი დედაზე ქონდა, თურმე გადაფორმებული ეგრე ექნა გვარამიასაც, ეგ ექნება გვარამიასაც სავარაუდოდ. აი ეხლა თუ მის ვინმე მისმენს რა გახარიას წარმომადგენელი, ვიცი რომ ენას მიუტანს და აი მაგის დედა მოუტყან და მიუტანეთ, ოღონდ გავამრავლეთ ეს ყველაფერი რა. იმიტომ რომ აქ საფრანგეთში ზუსტად 1 მილიონ დოლარად იყიდა, ევროდ მაპატიებ, თუ მილიონ ნახევრად არ ევროდ ვერ გეტყვით ზუსტად, ქონება უყიდა მის შვილს სახლი და აქ საფრანგეთში ეხლა რა თქმა უნდა ფასები მაღალია სახლის, მაგრამ ნახევარ მილიონ ევროდ სასახლეს იყიდი და ამან ეტყობა რომ საოცრება იყიდა რაღაცა რა. ამ აქ ინფორმაცია რაც იყიდა რა, ნუ ახლა რას იყიდი და ქართველ ერზე მოპარული ფულით უცხო ქვეყანაში იყიდა ბინა და ვიღაცას კიდე იმას მისვამ შეკითხავს უცხო ქვეყანაში მე ტოლულიად რატო ცხოვრობ და ეგენი ჩემ ქვეყანას ყიდიან და უცხო ქვეყანაში სასახლეებს ყიდულობენ რა, ეგაა ჩემი პასუხი. რა უნდა ვილაპარაკო, ჩამოიყვანა მისი შვილი, ერთი დღე არ გაუვლია ემიგრანტის წვალების ცხოვრება, ერთი დღე არ იცის რას ნიშნავს პრობლემები და აქ თურმე თუ გენიოსი გახდა გახარია შვილი. როგორც იმაშია თუთაშხიაში ლაპარაკი თუ დაცალდა ჯონჯოლიას მისი ჯონჯოლია ღორიშვილს, მისი შვილების გაზდაო რითი იქნება შვილი მამაზე უკეთესია. ზუსტად ეს შემთხვევა გახარიასთან მიმართებაში, ამიტომ რო დადგება და ეგ ივანიშვილის თამაშებს დაიწყებს ეს რუსეთში გამოზრდილი პედერასტი გადაეცი ჩემი სიტყვები რა, მაგის დედა მოვთხარ მე. აი ეს დედა რომელზეც ქონება ქონდა გადაფორმებული. კაი, მოკლედ ესე არის რა, მე ჩემი გამოსვლა დღეს დავასრულე. იმაზე რას ფიქრობ ზუგდიდში რომ დაარბიეს ბანაკები? ძმაო, რა უნდა ვიფიქრო? მაგაზე ცალკე ლაივს გავაკეთებ და დაგელაპარაკები იქ. მოდი ჯობია დავასრულოთ ახლა ჩვენ ეს ლაივი, მე საკმაოდ ფართო გამოსვლა გავაკეთე. სურვილი მაქვს რომ ყველამ ნახოს ეს ვიდეო და თხოვნა იქნება ჩემი რომ ყველამ გამოიწეროს, რა თქმა უნდა. რაც უფრო ბევრი ვიქნებით, ძლიერები ვიქნებით, ამათ პროპაგანდას დაუპირისპირდებით უფრო ძლიერად და საუბარი არ მეზარება. სიმართლე ბევრი ვიცი და არც გინებას არ დავიშუბრებ მაგათთან მიმართებაში. კაიხარე მეგობარო, მშვიდობას მისურვებს. თქვენც ასევე მოგცეთ მშვიდობა და მივცეთ ამათ ლუსტრაცია და ამ ხალხს, ამ გაჭირვებულ ადამიანებს რა, ერთ რაღაცას ვეტყვი რა. არ აყვეთ ამათ სიბინძურეს და არ შეხვიდეთ სხვის თამაშებში რა. ქართველი ერი გამოიღვიძებს მაშინ, როდესაც სპონტანურად დადგება ფეხზე და სამწუხაროდ ეს ისე არ მოხდება ქვეყანაში თუ ჰუმანიტარული კატასტროფის ნიშნები არ იქნება და ეს ნიშნები არის და ვიღაცამ უნდა აიღოს ქვეყანაში ლინჩის სამართლის წარმოება რა, ქვეყანაში სადაც მურუსიძია მოსამართლე და როცა მოხდება ეს ყველაფერი, მერე მიხვდებიან, რომ ესე არ არის, აი გაეროს წესდებას ჩახედეთ, ნებისმიერ ერს აქვს აჯანყების უფლება თუ ამ ერს სკლავურად ექცევიან და აწამებენ და აუბედურებენ და საქართველოში ქართველი ერის გაუბედურება ნამდვილად ხდება, მისი წამება ხდება, მისი უსამართლო მდგომარეობაში ჩაყენება ხდება და მასზე ზემოქმედება ხდება. ქართველ ერს აქვს აჯანყების უფლება, ამას ვიტყოდი მე. მაგრამ ასეთი ფორმებით არა რა. გვარამია რო იქნება შტურმანფიურერი ქვეყანაში რაღაცა ცვლილებების რა. ქვეყანაში უნდა მოვიდეს ისეთი ცვლილებები, რომ ერთხელ და სამუდამოდ გაასამართლოს ქართველი ერის ინტერესების სტანდარტით ყველა ნაძირალა და ყველა მიმთვისებელი აქეთა და იქეთა მხარედან რა. უნდა დამთავრდეს ქვეყანაში ერის გაყოფა ემათ რა ქვია, როგორ იცი, წითლებად და ლურჯებად, ქოცებად და ნაცებად და გამოყენება უნდა დამთავრდეს საზოგადოების რა. და უნდა დამთავრდეს კიდევ ისი გამოყენება, იცი, სპორტის პოლიტიზირება უნდა დამთავრდეს და ყველაფრის პოლიტიზირება უნდა დამთავრდეს. აქედან მე ახლა არ მინდა ასე კიდე ცალკე ვისაუბრებ, მაგრამ უყურე გამოსვლას რა ქოცების, რომ კვარაცხელიამ ეს თქვა, კვარაცხელიამ ის თქვა, რა უნდა თქვას კვარაცხელიამ ეს ერთმა მისცეს იმის ჯანი ბურთი აგოროს და გააკეთა მაგან თავისი საქმე ქართველი ერის წინაშე, ვფიქრობ, ქართველი ერი გავიდა ევროპაზე და მიაღწია იმას, რასაც ეს ჩათლახები, კალაძეები და ისინი ვერასოდეს ვერ გააკეთებდნენ. ამიტომ მაგ ბიჭის კრიტიკა არანაირ ფორმატში არ შეიძლება, უბრალოდ მისი ცოდვა არის ის, რომ პოლიტიზირებულს ხდის თავის თავს ქართული ოცნების გვერდით დგომით, ეს მისი პრობლემა იქნება მომავალში და ზოგადად პრობლემაა ის, რომ ყველა ფორმით პოლიტიკაში ჩარევა ხდება სპორტის, ეს ასერიოზული პრობლემა და მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის მარტო მათი ბრალი, ეს საზოგადოების ბრალიცაა, რომ მათ არ ეხმარებიან, გამიჯნული იყვნენ ამ საზიზღრობიდან. მაგაზე კიდე ჩვენ ვილაპარაკებთ. ხალხი იღვიძებს დავით. საპატრიარქომ მთავრობის დაკვეთით ხალხი გააბრუა. ფაქტიურად ერი ჰიპნოსში, მე გეთანხმები კობა სრულიად მაგაში, მაგრამ გამოიღვიძებს ერი. დავასრულოთ ეს გამოსვლა, სასიამოვნო იყო თქვენთან ურთიერთობა და შემდეგ ლაივამდე და ლაივი დაანონსებული მაქვს მორგოშიების კოლაბორაციაზე, ეგრეთ წოდებულ იდეასთან მიმართებაში, რომელიც არის საპატრიარქოს ჩვეულებრივი შექმნილი ძალა და მაგაზე ვილაპარაკებთ კიდე. თუ ვინმეს გაინტერესებთ, შედით, ნახეთ, გამოიწერეთ და შემომიერთდით მერე.